გამარჯობა YouTube ლიგის მაყურებლებო. ეს არის YouTube ლიგის მერვეთ ფინალებში, ხო იცით ვინ მიხდება? მაგალითად ჰამაკი მაფია რო არის, GCFF-ი ბაჩურო არის, აი მაკედან გასულები ვინმის შეხვდებიან რა. აქ არის აი ეს წვილები, 8 წვილი არის, საბოლოო 8 ბურთი არის და 8 ბურთი არის 8 წვილი. ამოვიღებთ ესე რიგრიგობით, მე და კორსიზე, ანუ ჯერ მე ამოვიღებ, მე კორსიზე ამოიღებს და დაწყვდებიან ამ თამაში გამაგალთ ამოვიდა ჰამაკი მაფია და ამოვიდა იქით ჰანგრიმენი ტრეველ ტიმი. ამ ორში გამარჯვებულები ერთმანეთს შეხვდებიან მეოთხე ფინალში. და თან ვიტყვით ყველაფერს, ანუ თამაშის რო ამოვიღებ თამაშს, იმ თამაშზე გეტყვით როდის არის, რომელ საათზე არის და როგორ არის. მე და ქორო ეხა ვითამაშებთ ჯეირანს, ხოთ ჭადა მაგრატელს და ვინც მოიგებს, ის გამოიღებს პირველი. ჯეირანი, ჯეირანი. როგორც დაინახეთ, გიორგი მომიგო ჭადა მაგრატელი, ჭაგა აკეთა ორივეჯერ, გოიმა და ამოიღებს პირველ წყოს. ისე სანამ ამოიღებს, სანამ ამოიღებს. აი თუ გავედით მაფიას თუ მოუგეთ, რომელ გამარჯვებულს კიდე შეხვდეთ, რომელ წყვილს თან გამარჯვებს. Hungryman Travel Teams. Hungryman Travel Teams. და და პირველი არის GD squad-ი. ტესრისი. ჯიდი სკვადი ტესრისის თამაში როდის არის? მოახსენე მაყურებელს. ჯიდი სკვადი ტესრისის თამაში არის 12 მაის 7 საათზე. ანუ დღე გაიზარდა და ღამე შემცირდა, თამაშები გადავა 7:08-ზე. ანუ 7-ზე იქნება პირველი თამაში, 8-ზე მეორე თამაში, რადგან 6-ზე ნახევრად მზეში თამაში არავის არ მოსწონს, როგორც მითხრეს. და და ჯიდი სკვადი ტეტრისში გამარჯვებულს დაუპირისპირდება. რას ფიქრობ, რას ფიქრობ? რატესპარი. რატესპარი ისა, რა ქვია? ლამა? ანდა. დიო ტიმი ფენიქსში გამარჯვებული. რა საინტერესოა, მოკლედ, ანუ 12 მაისს გაირკვევა ზუსტად მერვე ფინალში, მეოთხე ფინალში. ამოანათებენ იციან. ვინ და ვინ ის დაუპირისპირდება, მაგრამ ახსენებთ, რომ დიო ტიმი ფენიქსი 12 მაისს, როდესაც დასრულდება GD Squad Tetris 7 საათზე, 8 საათზე დაიწყება. ანუ 12 მაისი არის ძალიან საოცარი დღე, იმიტომ რომ შეგიძლიათ ნახოთ იმ გუნდების თამაში, რომლებიც მე გამარჯვებულები ერთმანეთს შეხვდები. დედას ფიცავარ პირველი ვეცდაზე, რაც ამოდის, იმას ვაკეთებ. აბა, შემდეგი? შემდეგი არის. რა იქნება? ჩემ ეს ეხა ჰამაკი გიჭირავს რა. არა, არა. ეხლა მიჭირავს ფურცელი, სადაც არის გიხვეწები რა. ჰამაკი ახო? ნახ, ბიჭო, გახსნი. და რატო არ ხსნი? არა, ჰამაკი. ჰამაკი მაფია. მაფია წავიკითხე. მავანით წავიკითხე. მაფია ჰამაკი, რომელიც იქნება 11 მაისს 7 საათზე, ანუ მეორე ფინალები რა თქმა უნდა გახსნის მასპინძე ლიგუნდი. ჰამაკი მაფია დაუპირისპირდება ეხა მე რასაც ამოვიღებ იმას. რა თამაშია 11-ში კიდე? აა 11-ში თამაშობს ველდანი მაისა, მავანის ხოლმე შორის. ანუ ამავ ნახოთ. ამავ ნახოთ თუ ესე სწორად ესე სვეცკად გავაკეთეთ, როგორც იქ გავაკეთეთ. ის არის. და რა თქმა უნდა, იგივე ჩვენ იგივენაირად ვაგრძელებთ მავანი ველდანის გამარჯვებულს, რომელიც ასე ტექნიკ მაისა. მიდი და ისქენი, დაგვიჯერებს. და არ მიც არ დაგვიჯერებს, კიდი ხარ. აი, მოდი, გადმოვიტანოთ ბარემ GD Squad-ი, GO Team-ი და Tetris-ი და Phoenix-ი და აუ. აი, რაღაც არსებობს რა. ჰამაკი მაფიაში გამარჯვებული შეხვდება ველდანი მავანში გამარჯვებულს. ოკეი. საინტერესოა. 11 და 12 მაისს გელოდება საოცარი თამაშები. 11 მაისს 7-ზე არის ჰამაკი მაფია, 8-ზე არის ველდანი მავანი. და ამ კვირაში 12-11 მაისს იმ კვირის ويكენდზე თქვენ ზუსტად გეცოდინებათ ერთეულები და ორეულები. აბა რა თამაშია? 19-ში კი არა. 19-ში არის ჰანგრიმენის თამაში. ლამა რატისბარი, ჰანგრიმენი. აი, ამოვიღებ. გეხვეწები. იმ დღეს ხო იცი ბავშვები მეკითხებოდნენ ქორო რომ საქს ეუნები, ხო იცი ჰანგრიმენის ვიდეოში რომ ეუნები, რომ გიგა გადაგიხდიო ფულსო და რაღაცაო, ანუ დაიჯერეს. ჰანგრიმენის დადგმული იყო ეგ, მე მან პირის მოძრაობას თუ დაკვირდებით, საერთოდ სხვა რაღაცას ხარო. და ამოვიდა. კი, რა თქმა უნდა, ლამა რატისბარი ამოვიდა 18-ის თამაშში, უცნაურად. ეხა მე უნდა კი. ეხა ჰანგრიმენი თუ ამოვიღე მე, ეს გნება საოცარი ფოკუსი ლაშა გელაშვილს ვიწევ, გავს რამეს თუ გააკეთებს, გიხვეწები რა. 18 მაისს 7 საათზე ლამა რატისბარი გამოიმართება და დაუპირისპირდება. აბარა, ბიჭო, ჯიჯი. გენიოსი ვარ. ჰანგრიმენი Travel Team-ში გამარჯვებულს დაუპირისპირდება, რომელიც არის 18 მაისს 8 საათზე. და აქ არაფერი აღარ დაგვშენია. ეს ახლა ამას ფოტოს რო გადავუღებ და გავუგზავნებ გუნდებს. მაიცა, ესე გადააწილეთ? არა, ძმაო, ესე
წილის ხრა ჩავატარეთ და წილის ხრა განაცხადო. და რამდენჯერ შეიძლება გახსოვთ ან ჩვენ რო აქ პოდკასტზე ჩავწერთ ვაფშე სხვანაირად იყო მე დამირეკეს არცალია ის თვითონ შეცვალეს ესე და გამჭვირვალობისთვის უბანზე ბათუმი და უპირისპირდება GCFF-ი ბაჩოს GCFF-ი ბაჩო სანამ კარგად იყო მოსნული იმენა ზუსტად დავალალი ეს არის მერვედფინალების ბოლო თამაში GCFF-ი ბაჩო რომელიც რა თქმა უნდა 19 მაისს გამართება 8 საათზე ხოლო უბანზე და უპირისპირდება ბათუმი სიტის რომელიც გამართება ასევე 19 მაისს 7 საათზე საინტერესო ესეთი საინტერესო ისინი გვაქვს რა ქვია ალბათობა რამდენი იყო მე ეგ გამოთვალოთ მოკლედ წყვილები ვიცით გამარჯვებულები შეხვდებიან ეხა ჩავატარებთ ნახევარფინალების წელესკრასაც ოღონდ ცოტა უცნაურად 11 მაისის გამარჯვება ესე 4 ბურთია რომელიც ეხა იქით არ დაანჯღლებენ 11 მაისის გამარჯვებული, 12 მაისის გამარჯვებული, 18 მაისის გამარჯვებული და 19 მაისის გამარჯვებულები და ბარემ ნახევარფინალებსაც გავიგებთ, ვინ როგორ შეხვდება ერთმანეთს, ვინ ვის დაუპირისპირდება, რომ ზანით თუ შეიძლება. ეს როლე. ორი სამოღება გვეყოფა. ერთი წამი, ეხა აღარ აქვს ხო მნიშვნელობა ის დროები აღარ ვეცეთ. აჰა. ეხა ხვდებით ერთმანეთს? ვინც რას ამოვიღებთ? არ მე. მე ამოვიღე. არ ვითხრა. გახსენი. Hungry Man-ი Travel Team-ი და Lama Ratispari. ზართული აქეთ და 11 მაისს გამარჯვებული ხდება 18 მაისს გამარჯვებულ გუნდს. და რა თქმა უნდა აქეთ მარტივად 12 მაისის გამარჯვებული ხდება 19 მაისის გამარჯვებულ გუნდს. ხო, ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესო არის. აქეთა ჯგუფში ან ჩვენ ნახევარფინალებში რა შეიძლება მოხდეს შეხედა. ანუ ჰამაკი რატისბარი რაც ფინალი იყო, წინა სეზონის ფინალი იყო. ეგ შეიძლება მოხდეს. თუ ჰამაკი გავიდა მაფიასთან. შეიძლება ისიც მოხდეს, რომ პირველი სეზონის ფინალი განმეორდეს, ანუ ლამა და ჰანგრი მენი შეხვდნენ ერთმანეთს, თუ ლამა და ჰანგრი მენი გავიდა. შეიძლება ისიც მოხდეს, რომ ჰამაკი პირველი სეზონის და მეორე სეზონის გამარჯვებული შეხვდნენ ერთმანეთს. ანუ ძალიან საინტერესო მხარე არის აქეთ. აქეთაც არ არის საინტერესო, უბრალოდ აქ ისტორიულად უფრო დახუნძნული. აქეთაც არ არის უინტერესო. აქაც არ არის უინტერესო, მაგრამ აქ უფრო ისტორიულად დახუნძნული ყვილები არის, მინდა ვთქვა რა. ხო, რა შეიძლება აქეთ? აქეთ მგონი. მე ძალიან გამიხარდება გეტყვი. ერთ რაც ორგანიზატორულ ამბავში ვიტყვი, ერთ რაღაცას დავაფიქსირე. რა ინტერესეს ამბავში ძალიან საინტერესო იქნება ჩემი აზრით აქედან ბათუმი თუ გავა და იქიდან ნებისმიერ ამ 8 გუნდიდან უფრო ამ 8 გუნდიდან ბათუმი თუ გავა და ამ 8 გუნდიდან ერთ-ერთი რო გავიდეს ანუ ძალიან საინტერესო ფინალი იქნება ყველა საინტერესო იქნება მაგრამ როგორც აი კარგი აურა იქნება სტადიონზე ნამდვილი საფეხბურთო აურა იქნება ჩემი აზრით საინტერესო ვაჟა რომ აქეთ შეიძლება უკვე ჯგუფში რა თამაშებიც იყო იგივე თამაშები ვიხილოთ რა კიდე ერთხელ იმიტომ რომ აი ჯედი სკვადმა თუ მოუგო ტესრის და მერე მოუგო ჩეო თიმი ფენიქსიდან რომელი ბაჩოს შეიძლება ასევე შეიძლება ბათუმი სიტი შეხვდეს ჯეო თიმს ისევ კი ბატონო ასევე GCFF-ი შეიძლება შეხვდეს ტეტრის ისევ და ფენიქსი ისევ შეიძლება შეხვდეს უბანს ხო შეიძლება ესეც აქაც მსგავსად და ჰამაკი შეიძლება შეხვდეს ჰამაკი შეიძლება შეხვდეს Travel Teams Mafia შეიძლება შეხვდეს Hungry Man's მავანი შეიძლება შეხვდეს Ratisbars ველდანი შეიძლება შეხვდეს Lamas მოკლედ ბევრი თეორია და ის არსებობს უკვე მაყოფილი ხარ როგორც ფეგურთელი ამ განაწილებს მე ყველა შემთხვევაში მაყოფილი ვიქნებოდი Hungry Man's იმიტომ ახსენებ ხოლმე ხშირად რომ აი ძალიან მოუწოს როგორც თამაშობენ და დატესტო აგენდა შენი ძალები და მე დაუცე რომ ტესტავ და აღმოაჩინე რომ არაფერი ძალა არ ქონია მაგ დროს რას ფიქრობ. ხო, აი მე ვიფიქრებ ალბათ მაგას და ვინანებ მაგ ყველაფერს. მაგრამ ყოველთვის მინდა რომ კარგი თამაში გამოვიდეს, სადაც ჩვენი გუნდი ითამაშებს რა და. ყველაფერი ვიცით, გელოდებით მოედანზე კიდევ ერთხელ, მოედანზე რა ტრიბუნაზე გელოდებით, კიდევ ერთხელ განმეორდებით რომ ქვეყანაში დასტაბილურდება სიტუაცია და აღარ იქნება ქუჩაში ხალხის ცემატყება და ასე შემდეგ. ყველა ის რაღაცას ვითხოვთ ისე ქუჩაში ხალხის ცემატყება იმედი აღარ იქნება თქო 21 საუკუნეში პირველი ევროპელები დმანისელები ვითხოვთ რომ აი იმედია ქუჩაში ცემატყება აღარ იქნება და იმედია ეგ ჩარიცხეს აუ იმედია არ იქნება ცემატყება აი ხა ცოტა ის უკეთესის მოლოდინი თვართ და მოდის თამაშებზე თუ ეს შესაძლო სიტუაცია იქნება თუ არ იქნება თამაშებზე აქ თემა ამიტომ თუ თამაშები იქნება სამი ბატონო მოდი თამაშებზე დაუცილებლად Google-ში მატყიოთ თქვენ გუნდს იმიტომ რომ იმიტომ რომ ჯერ გეტყვი რატომ ამინდები უკვე მართლა კარგი ამინდებია და ორი გამომდის. პლეიოფია და ეგრევე واردება გუნდი რა. და პლეიოფად დაძაბული იქნება რა. კარგი, დაგემშვიდობებით თურმე სიმადლობა და მოუწოდებ ყველას რომ მეტი წყალი დალიეთ.